თანამედროვეობის ყველაზე სასტიკი მკვლელი ადამიანი, რომელსაც 21 საუკუნის ბოროტების სიმბოლოთ მიიჩნევენ, შეწყალებას ითხოვს. 77 ადამიანის მკვლელობისთვის გასამართლებული ნორვეგიელი ანდერს ბრეივიკი ამბობს, რომ ციხეში მისი უფლებები ირღვევა და ამასთან ადამიანებთან ურთიერთობის დეფიციტს უჩივის. ბრეივიკმა ნორვეგიის ხელისუფლებისგან შეწყალება მოითხოვა, თუმცა უარი ეთქვა. ახლა ის ადვოკატების დახმარებით ქვეყნის ხელისუფლებას უჩივის და სასამართლოსთვის ემზადება. ვინ არის ანდერს ბრეივიკი? 2011 წელს ანდერს ბრეივიკმა საკუთარი ტვიტერის გვერდზე გამოაქვეყნა ჩანაწერი „წმენით ახსავსე ერთი ადამიანი 100,000 უდრის“. ტერაქტის დღეს კი გამოაქვეყნა ინგლისურენოვანი მანიფესტი 2083, ანუ ევროპის დამოუკიდებლობის დეკლარაცია და ტამპლიერების ხედვა ისლამიზაციაზე. პუბლიკაციიდან რამდენიმე საათში ბრეივიკმა ნორვეგიის სამეფო შოკში ჩააგდო და სოფლიო ეკრანებზე ოსლოს ცენტრში აფეთქების კადრები გავრცელდა. 77 ადამიანის მკვლელობისთვის გასამართლებული ბრეივიკს 21 წელი მიუსაჯეს. მე ეს თემა გადაცემა გრიფიც აიდუმლოსის მოამზადე და ოპერატორ მიხეილ თვარაძესთან ერთად ნორვეგიაში ვიმყოფებოდი. 2011 წლის 22 ივლისი საზოგადოებისთვის საშიში ანდერს ბრეივიკი პოლიციის ფორმაში ჩაცმული სამთავრობო კვარტალში მიდის, წინასწარ დეტალურად გაწერილი გეგმა სისრულეში მიყავს და ადგილიდან უჩინარდება. 22 ივლისი 15:20-ზე სამთავრობო კანცელარიასთან სამარშრუტო ტაქსის ტიპის ავტომობილი ფეთქდება. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, თუ როგორ გადაადგილდება თეთრი ფერის მიკროავტობუსი. ეს კადრები ქუჩის სათვალთვალო კამერით არის გადაღებული. საქმის მასალების მიხედვით ირკვევა, რომ ბრეივიკი და მისი ავტომანქანა სამართალდამცველებმა აფეთქებამდე რამდენიმე ხნით ადრე შენიშნეს, მაგრამ რადგან საჭესთან პოლიციელის ფორმაში ჩაცმული ადამიანი იჯდა, ყურადღება არ მიუქცევიათ. მანქანა ნორვეგიის პრემიერ-მინისტრის ოფისთან ჩერდება და რამდენიმე წუთში. Პირველმა აფეთქებამ ქალაქის ცენტრში 8 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2 საათში ბრეივიკი კუნძულ უტოიაზე მიდის. პოლიციელის ფორმაში გადაცმული ბრეივიკი ქალაქში ისე გადაადგილდებოდა, რომ ეჭვი ვერავინ შეიტანა. კუნძულ უტოიაზე ამ დროს ლეიბორისტული პარტიის ბანაკი მიმდინარეობდა, რომელსაც საქართველოდან 2 სტუდენტი, თამთა ლიპარტელიანი და ნათია ჩხეტიანი ესწრებოდნენ. გარდაცვლილებს შორის ქართველი გოგონა თამთა ლიპარტელიანიც აღმოჩნდა. Ეს კუნძულ უტოია სანაპიროა, სადაც ბრეივიკმა ნამდვილი სასაკლაო მოაწყო. Სწორედ ამ ადგილას იპოვეს ათეულობით დახოცილი წყალში და სანაპიროზე. მათ შორის ერთ-ერთი ქართველი სტუდენტი თამთა ლიპარტელიანი იყო. ტერორისტის ტყვიებს გადარჩენილები ჩვენებებში ყვებიან, რომ ბრეივიკი გაწონასწორებული იყო, მშვიდად მოქმედებდა და ხალხს დაუზოგავად ხოცავდა. თავად ბრეივიკმა ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე სინანულით თქვა, რომ მეტი ადამიანის დახოცვა ვერ მოახერხა და რომ ვერ აისრულა სურვილი, რომ გადარჩენილები დაეჭირა, ზღვაში გადაეყარა და დაეხრჩო. აი ამ ორი ტერორისტული აქტის შედეგად 151 ადამიანი დაიჭრა და 77 ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ქუთაისელი თამთა ლიპარტელიანი. საინტერესოა, თუ რას ფიქრობს ბრეივიკის მიერ შეწყალების მოთხოვნაზე თამთა ლიპარტელიანის დედა ლეილა ასათიანი. ის ახლა ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ლეილა, იმისთვის, რომ დაგვთანხმდით ამ თემაზე. ისაუბროთ, როგორია თქვენი პოზიცია ამ ამბავთან დაკავშირებით. თითქოს ჩემი პოზიცია ასეთია, ჯერ მე-11 წელი არის გამომავალია ჯოჯოხეთში, ვცხოვრობ მე-11 წელია ჯოჯოხეთში და გარდა ამისა ძალიან აი უსამართლობის განცდა მრჩება, ისეთივე მრჩება კი არა, მიძლიერდება ისეთივე, როგორც იმ მომენტში, როცა ის გაასამართლეს და მინიმალური სასჯელი მიუსაჯეს იმ საშინელებისთვის, რაც ჩაიდინა. და ეხლა ვფიქრობ, რომ თითქოს აჯილდოებენ ამისთვის, თუ კი მას შეიწყალებენ. მე არ მგონია, რომ ის ინანიებდეს რაიმეს, არ ვიცი, არ ინანიებს. გუშინ რაღაც მოკარი ყური ეკონომიკაში, რომ თითქოს რაღაცისთვის ემზადება, თითქოს ვიღაცას ეხმარება და არ მგონია რომ შეწყალების ღირსი, არ მგონია რა თქმა უნდა, არ არის შეწყალების ღირსი 77 ადამიანი ამ ქვეყნიდან გაისტუმრა და თვითონ კიდე ასე თავფეთურად, ასე ყოველთვის აი ეს 11 წელია ითხოვს ყოველთვის რაღაცას არაადეკვატურ
ara adecvaturi მოთხოვნები აქვს. Ვერ აცნობიერებს თავის სასჯელს და მე არ მგონია რომ აი იმდენად შეცდეს ახლა ნორვეგიის ხელისუფლება რომ მაგ შეიწყალოს. Თუმცა ჩემთვის არაფერი იცვლება, კიდევაც შეიწყალოს კი რა გაუხაგძლიოს მას ის სასჯელი რაც აქვს, მაგრამ მაინც რაღაცათო მინდა რომ დაისაჯოს ისე როგორც საჭიროა და სხვა ვეღარ გაბედოს ის რაც მან გაბედა. Acetan gaun din ariat cu ei scant, dat cu ei dasat greșit cu ei trom, samart lobișe grzneva mapso. Ai, imitor, ar zalian subuxa gelim cu axmas, odstaetit eli, mis danașa ulistui, araperie, cvene, ta de tio jahlovi, avit, ded mama, ai se tigam, are voli ded mama, de ta de tio listam cargavi, rom, vet hodit, mis დასჯა სამუდამოპატიმრობით, მაგრამ არ მოხდა ასე, თელმა მსოფლიო მიცის ეს ასე არ მოხდა. Ქალბატონ ლეილა, თუ კი მას თუნდაც შეუმსუბუქეს სასჯელი, როგორ იქნება თქვენი ოფიციალური მოთხოვნა? Ეხლა არც თავის დროზე არ გამიწია ვინმე მანგარიში აა ჩვენს მდგომარეობას და ჩვენს მოთხოვნებს არ გაუწია ანგარიში და არ ამგონია რომ ახლა ვინმე გამიწიოს ანგარიში. თუმცა შეიძლება ვეცადო, აი რა ვიცი რა რეაქცია მექნება მაშინ როცა ეს მომენტი დადგება. შეიძლება ვეცადო რა თქმა უნდა დაპროტესტებას. თუ კი ჩემს ხმას აქედან მივაწვდნენ ვინმეს ნაკლებად სავარაუდო არის, იმიტომ რომ აი როგორც მისმა აი ვიქაურმა ადვოკატმა უბრალოდ ჩვენმა ადვოკატმა იმ მომენტში განაცხადა როცა ჩვენ ვაპირებდით მის აი ამ გასაჯელის გაპროტესტებას და გასაჩივრებას ვერაფერს ვერ გააცხობთ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ევროპაში ყველაზე ჰუმანური ყველაზე კარგი კანონები და ვერაფერს ვერ გააცხობთ ყოველად დაიხარჯებით ყოველად ენერგიას დახარჯავთ დროს დახარჯავთ ხულს დახარჯავთ ამიტომ გირჩევთ რომ გაჩერდეთ აი ამის შემდეგ არ ვიცი რა ვსვიზამ. ეს გამოცდილება მაქვს, რომ მაშინ ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. ქალბატონო ლეილა, 11 წლის განმავლობაში გარდაცვლილთა ოჯახის წევრებთან თუ ჰქონდათ რამე კონტაქტი? Ეხლა კონტაქტი მიმოწერა მქონია რაღაც მშობელთა გაერთიანება, თუ კლუბი თუ რაღაც შეიქმნა და საყვედური მომწერა ერთ-ერთმა მშობელმა, არ ვიცი გამიმეორო თუ არა ახლა ამ ეთერშიც. მე რო ძალიან ასე გაღიზიანებული ვიყავი და ვითხოვდი მის დასჯას უფრო კაცრად, მე გამიცხადა რომ ჩვენ ორერსორის კულტურული განსხვავების ბრალია ალბათ, რომ თქვენ ასეთი დამოკიდებულება გააქვთ. მე გავაპროტესტე მაგისი აი დისტანციური სწავლება რომ ითხოვდა. მაგი განათლებული უნდა დაუბრუნდეს საზოგადოებას, რომ მეტი აღარ ჩაიდინოს და ამაზე ძალიან მკვეთრი რეაქცია მქონდა. თუმცა აი ნორვეგიიდან იყვნენ ჩამოსული თამთასთან ერთად დაღუპული ბიჭის მშობლები და დედმამა ჩამოყვნენ რაღაც სამედიცინო ჯგუფი და ის საქართველოში ყოველ წელს თითქმის იმათ ჩამოყვნენ. ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა. ისინიც რა თქმა უნდა ახალ ჩემსავით ძალიან უკმაყოფილო იყვნენ მაგისი დასჯის ზომით. თანაც კიდე ესე ბავშვს ჰქონია ყულაბა, არ ვიცი მაქვს თუ არა დრო რომ უკვე ეს ბავშვს ჰქონია ყულაბა, რომელშიც აგროვებდა თანხას, ძალიან სოლიდური თანხა მოუგროვებია და როცა წამოსულან ეს ჯგუფი ნორვეგიიდან საქართველოში თამთას ქვეყანაში ჩაიტანეთ და ყველაზე გაჭირვებულს გადაეცითო და მახსოვს მაშინ მითხრეს რომ კომპიუტერები შეუძინეს წელოვანში ბავშვებს აი თანხით. ძალიან მესიამონა რა თქმა უნდა, არ ველოდებოდი აი იმ ქიქიდან გამომდინარე რომ აი ეს ხალხი ასეთი ნეიტრალური აღმოჩნდა სისასტიკის ჩამდენის მიმართ, არ ველოდებოდი ამას და ძალიან მესიამონა გითხრათ სიმართლე. ქალბატონ ლეილა, მე ვიცი რომ თქვენი მეუღლე იყო ჩასული ტრაგედიის ადგილას, თქვენ თუ ყოფილხართ კუნძულ უტოიაზე? Am avut nebișem de crat. Ara, mi-a copilul, ara, mi-a uglei cu cemi. Mi-a uglei cu maleve. Talena mi-a dat asul cu magram. Ți-a vidat o patronul are gonot cemi și uliota.
mașin ca să mă clebuli aric, o da, mereți avita, o să sa sa mă clebuli o mașin. Mașin, da, zalean este ti, o să mă clebuli scansta, dar ce am asat? Sa sa mă clebuli procesul, da, nu, sa mă clebuli asat, scansta. Da, bolos, tu ești calbaton Leila, romșeva, jamot, rogor ganui tardeba, molene, rogor picropta, rogor ikneba, tu e nio, jahis, ai sabolo, motrona, muhe, cu ești mimart, da, ia mot, sakit, ești mimart. Ce motrona ikneba, ratkma unda, șeic, alunda, gauhan, zliun, sașdeli, ce mi-e odleruța, e o iksasa matloze. Gai bara arvici, tarobis romelicat, armomat gane mașina, gane sakveta ministri, ari otho asemgonia, armaxos, tuitonat sa fașile baraxos, insulte gane anama mismere. Da, utram, se nu urcam otho amanu, musakve duriro, este rasa șdeliari, amdeni adamiani, dai hoța da este șdeliari, aris ministri, utram, ai esoț da eticeli, ari kneba isoț da eticeli, rasa tkwem picrot. Ჩვენ ყოველი ხუთი წლის გასვლის შემდეგ მოუმატებთ ხუთ წელს, მაგრამ არც ერთი წელი არ მომატებია. Მე რა თქმა უნდა, თუ კი ვინმე ხმას მივაწვდნენ, აი ეს ხუთი წელი რომ მიუმატონ მაინც, აი ეს მინდა. Ეს მინდა, რომ აღარ გამოვიდეს იქიდან. Ჩემი სურვილია ეს არის. Რა თქმა უნდა, გასაგებია თქვენი პოზიცია, ოჯახის გასაგებია პოზიცია ამ ხელა ტრაგედიის და ასეთი სისასტიკის და გამო. Ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ლეილა, რომ დაგვითმეთ დრო და ამ ტკივნეულ თემაზე ისაუბრეთ. Სხვათა შორის, კუნძულ ტოიას ცენტრში, სადაც ბრევიკმა ახალგაზრდები დახოცა დგას ხე და იქ მიმაგრებულ ბარათებს დაღუპული 79 ადამიანის სახელი და გვარი აწერია და მათ შორისაა თამთალი დიპარტელიანი. Ნორვეგიის მთავრობამ საქმე 60 წლით გრიპით საიდუმლო დაადო, რადგან ამ სახელის და გვარის დავიწყება სურთ. Ამიტომ უფრო არ მგონია, რომ 21 საუკუნის სასტიკი მკვლელი იმ ქვეყანაში შეიძლება. Მოკეთ ჩვენ მივადევით, რა თქმა უნდა, თვალს. როგორ გამვითარდება ეს მოვლენები და საბოლოო რა ვერდიქტი ექნება სასამართლოს. Და ამ შესახებ, რა თქმა უნდა, საზოგადოებას ეცნობება. Ძალიან მძიმე თემის შემდეგ ჩვენ გავაგზობთ.